Mihail Tumanishvili სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალის 25-ე საიუბილეო სეზონი დღეიდან 15 ნოემბრის ჩათვლით გამართება. Საჩუქარი, ასეთია სახელწოდება ფესტივალისა, რომელიც თავის ერთგულ მაყურებელს ხელოვანებსა და კრიტიკოსებს ტრადიციულად უახლესი სახელოვნებო მოვლენების საინტერესო პანორამას აღწევს. Წელს ფესტივალი ბერძნულ სათავეებთან, ევროპული თეატრის დასაბამთან ბრუნდება და სეზონს ბერძნული ფოკუსით იწყებს. Ბერძნული ფოკუსის ფორმატში კი სოფლიოში წამყვანი ხელოვანების დადგმები, ვორკშოპები, ლექციები, მასტერკლასები და საგანგებო დადგმული საპრემიერო წარმოდგენა გამართება. Ახლა სტუდიაში ჩვენი სტუმრები ფესტივალის გენერალური მენეჯერი სოფო თორთლაძე და მსახიობი თამრი ბზიავა შემოგვირთებიან, რომელთან ერთადაც ფესტივალის შესახებ უფრო მეტს და ცვლად ვისაუბრებთ. Დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Da, didi mazloba, am arătătorul sacmiștii, s-a măsat sacrete, timitam, am festivalul Gifti, ai am denit celia, ceavar nebismiu, hedavat, am sacneva sargul, am duli sacucaria, ceveni pe festivalul Gifti, ceveni twist, Da, როგორც აღვნიშნეთ, ფესტივალი წელს ბერძნულ სათავეებთან ბრუნდება და საგანგებო დადგმული საპრემიერო წარმოდგენებიც გამართება. Ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, დიდი რეჟისორი ჩამოვიდა და ჩამოვა და მათ შესახებ რომ გვიამბოთ და ზოგადად პროგრამის შესახებ, ნუ დავიწყოთ საუბარი ამ თემაზე. Ჩვენთვის პატივია, რომ 25-ე საიუბილეო წელს მასპინძლობთ მსოფლიო თეატრალური ოლიმპიადის პრეზიდენტს, დამფუძნებელ პრეზიდენტს და მე ესევე ეძახი თეატრის პატრიარქს, იმიტომ რომ არსებობს რაღაცა იერარქია მაინც თეატრის სამყაროში. Da, nu, albat, im rangi danari, es regisori, im rangi danari, sa certeulebi, trina vena, sero, Teodor Terzepolus, sa cartoloși, ce am musla, n-am dulat, sa tis, ce nu-i sa iubileu festivalistul, sa n-am dulat. Sa iubileu festivalistul, sa tis, sa ciucari, cu ce nu-i sa tis, ce n-am tis. Teodor Terzepolusi, უკვე თბილისშია, ის ამ წუთასაც ემზადება ფესტივალის გახსნისთვის, რომელიც გამართება მისი ფრანგულ-ინგლისური ძალიან საინტერესო ორთაბრძოლით სცენაზე, ეს გახლავთ ელისაბედ პირველის და მარიამ სტუარდის ეპისტოლარულ მემკვიდრეობაზე აგებული სასცენო, ესე რომ ვთქვი, თეატრალური ტექსტი, რომელიც თავად ტერზეპოლს ეკუთვნის. Ყველას გახსოვთ ფრიდრიხ შილერის მარიამ სტუარდი, რომელიც ძალიან პოპულარული ახლა თანამედროვე და ყოველთვის პოპულარული იყო ის თანამედროვე კლასში, თეატრალურ ასპარეზზე, მაგრამ ეს არის მისი პირადი თეატრალური ნამუშევარი, სრული შემადგენლობით, სცენოგრაფია, ტექსტი, რეჟისურა და ეს არის, ესე ვთქვათ, მისი საავტორო წარმოდგენა და მინდა გითხრათ, რომ რამდენადაც ცოტათი უცნაურია ალარმეს ჩამოტანა და არჩევა პროგრამისტვის, ეს გახლავთ განგაში და განგაში არის და ეს არის ორი დედოფლის პაექრობა, რომელიც ფაქტიურად ველის ბეთ პირველის და მარიამ სტუარდის ყველა მიცით როგორ დამთავრდა ეს პაექრობა ისტორიულად და აი ეს გენიალური დიალოგი რომელიც ამ ორ ქალბატონ შორის ამ ორ დედოფალ შორის მიმდინარეობს მოიცავს დღევანდელ მსოფლიო პრობლემებს და იმ ორი ძალის ურთიერდაპირისპირებას რომლის დამარცხებაც ალბათ ჩვენ ნავირჩიოთ რომელი მხრის დამარცხებ მისი რა დავამარცხოთ და აი ეს კვლევა არჩევანს ჩვენ ვაკეთებთ და აი ეს კვლევა ეს საკუთარი ხელახლა გადააზრება ის რაც ბერძნული ფოკუსის არს წარმოადგენს რომ რატომ ჩვენ დავბრუნდეთ ევროპული თეატრის სათავეებთან ჩვენ და ახლინან შევხედოთ ჩვენივე საკუთარ თეატრალურ მემკვიდრეობასაც და აწმოსაც და არა მხოლოდ თეატრალურს არამედ და სოციალურ სამყაროში და სოციალურ ასპარეზზე რომ რა სიტყვით გამოვდივართ, რა არის ჩვენი გზავნილი. რა გვინდა იცოდეს აუდიტორიამ, ჩვენმა აუდიტორიამ, რომ ყველა სწავს ჩვენი თეატრიც და ჩვენი აუდიტორიაც, თითოეულ ადამიანს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ თავად სპექტაკლი აქვე გეტყვით ერთ პატარა მონაკვეთს, როდესაც პატრიარქთან, ესე რომ ვთქვა, თეატრის ჩავიდა ძალიან ცნობილი ბრიტანელი თეატრსონე მაიკლ ბილინგტონი და როდესაც ის მიყვანეს ატისის თეატრში ათენში, ნუ რა თქმა უნდა, ხა ეს ელოდებოდა, რომ ეს იქნებოდა ევრიპიდე, სოფოკლე, იმიტომ რომ ნუ ახლა სხვანაირად წარმოუდგენელი იყო ტერზეპოლსის გასინჯვა და
gemos gageba, ase rom vtkvat, da mas dakhta ori britaneli dedoplis ortabrzola scenaze, nu ცოტათი რა თქმა უნდა დაიბნა, იმიტომ რომ თავათაც ინგლისელი, მაგრამ როდესაც სპექტაკლს უყურა, ძალიან ცნობილი მაიკლ ბილინგტონის ჩანაწერი, რომელმაც მოიარა მსოფლიო, იმიტომ რომ ამ სპექტაკლმაც მოიარა მთელი მსოფლიო, რომ ის ამბობს რომ მე წარმოდგენა არ მქონდა რომ არ უყურებდი ეს კილეს და მე წარმოდგენა არ მქონდა რომ არ უყურებდი სოფოკლეს, ანუ ეს არის სულ სხვა რანგის სახელოვნებო პროდუქტი და ჯერ კიდევ არის ბილეთები. დიმიტრიადისი და მარმარიდოსი. Და რადგან ბილეთები ახსენე თქვაც რომელ პლატფორმაზე? კი ბატონო, ეს იქნება ბილეთები G-ZDF-ს ყველაფერი და აუცილებლად უნდა დავამატო ეს სამწუხაროდ გუშინ გავიგე. Mkahas, ce nu mai vizez, maclaparki. Ei saris, Teodor Terzepulos, saris, zanien ahlo megobari, da, aseve, mocape, genialuri, sruliat genialuri, Heiner Mülleris. Omelit, zangargat, vizit, imita, oela, vizit, imita, oamba, pro, Mihail, tan, kaușir, si, Heiner Mülleri, a cerki de vorie, ta stars, Mihail, marman, nu sma, acta, ga media, masalada, martva, halhi, se șocși, orot, așa, si, veru, crowdan, veru, tu, da, es, romeli, teatri, romeli, sau kunidan, ეხლა კი ძალიან პოპულარულია ასე თეატრი, მაგრამ 2000 წელს ეს იყო რაღაცა შოკი, იმიტომ რომ ახსოვს რომ ინგლისიდანაც კი ხო და მიხაილ მარმანინის ჩამოვა 24 ოქტომბერს და 28 და 7 რატომ ერევა 28 ოქტომბერს. მარგანიშვილის ეს ფოკუს დაასრულებს სწორედ ის. ო დაასრულებს, კი ბატონო. არა, ეს საერთო სიყვარული ჩვენი მსდამი და მისი საქართველოს. ეს კიდე სხვა მომენტია და ძალიან გული გწყვება რომ მეტი ესე რაღაც ესე ვერ ჩამოდის, მაგრამ ესეთი დიდი შეხვედრა ექნება 28-ში და Dimitri Dimitriadisi არის ისიც ასევე არის ძალიან დიდი მოვლენა. Ბერძენი მწერალი და დრამატურგი. დრამატურგი და საგანგებოთ იქნება მისი ძალიან ცნობილი პიესის კვები როგორც ქვეყანა, რომელიც ასევე მიხაილ მარმარინას აქვს დადგმული სრულიად გენიალური სპექტაკლია და იქნება მხატვრული კითხვა, ეს არ იქნება რაღაც მონოსპექტაკლი, ზურაბიშვილი წაიკითხავს პატარა ქეთი ნოლის ისე ვთქვათ მითითებებით. ანუ ეს იქნება ხო, ეს უფრო მხატვრული კითხვა, პიპიტრი იქნება და რაღაცა ძალიან საინტერესო ტექსტი, ანუ ეს ტექსტი მართლა მოსასმენად არის, აი რაღაც საოც არის. ისიც ეხმაურება, იმდენად შედევრალური ტექსტია, რომ ყველა მიხვდება, რომ ისიც კი ეხმაურება. და ფესტივალს დახურავს 15 ნოემბერს იტალიური დასი, რომელიც წარმოგვიდგენს კარლო გოლდონის სასტუმროს დიასახლისებს ძალიან ცნობილი პიესაა და ცოტა ისეთი გიჟი სპექტაკლიც. უჩვეულოთი და ძალიან მნიშვნელოვანია თამრიკო შენი ლაპარაკო ჩვენი ფესტივალის ასე რომ თქვა სტუდენტენი ფესტივალის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ასეც უნდა ვისაუბროთ სტუდენტურ ფრინჯზე ეს ეხლა საგანმანათლებლო პროგრამა რომელიც წელს დაამატეთ წელს დავამატეთ ერთი კვირა ნოემბრის დასაწყისში პირველიდან 7-მდე გაგრძელდება არა 12-მდე და ავიზარდეთ ძალიან არეული მაგრიცო შენ მაინც რიცხვებს ნოიტყვი და აი მე ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც ჩემ სტუდენტობაში ყველაზე ისე ყველაზე ბედნიერად მახსოვს, ჩემმა პედაგოგებმა რაღაცნაირად ის მოახერხეს, რომ 4 რაღაც ძალიან ადრეულ ასაკში ისე ვახერხებდით, რომ ხან ინგლისში დავდიოდით, ხან სად და ხან სად და ეს გაცვლითი პროგრამებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ისინი ჩამოდიოდნენ ჩვენთან, ჩვენ მივდიოდით იმათთან და ეს აუცილებლად მოხდება. ფესტივალის უფრო სწორედ სტუდენტური ფესტივალის დასასრულს დაემთხვევა ზუსტად იტალიელების ჩამოსვლა, ანუ იტალიური კომპანიის პროქსიმა რეს, აი რომელიც წარმოადგენ, რომელიც დახურავენ ჩვენ ფესტივალს, ეს პროქსიმა რეს არის ლუკა რონკონის უკანასკნელი კურსი. ეს არის კარმელო ფიჩი, მათ ერთ-ერთი ხელმძღვანელი და წამყვანი რეჟისორი, რომელსაც ლუკა რონკონი დაუტოვა თავისი სკოლა პიკოლოში. ფაქტურად თუ კარმელო არ ჩამოდის, მაგრამ ჩამოდის ტინდარო გრანატა და ჩამოდის მისი მთელი სამეგობრო, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც ეს თეატრალური დასი ჩამოაყალიბეს. ისინი აი დაესწრებიან ამ სტუდენტური ფესტივალის დახურვას, ხოლო რა თქმა ის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკვე დაიწყო მოლაპარაკებები ირლანდიის დრამატულ აკადემიასთან ლირთან, რომელიც გახლავთ რადასი, სამეფო აკადემიის დრამატული აკადემიის, Royal Academy of Dramatic Arts, ინგლისის ფაქტ
ფაქტიურად შენაერთი ირლანდიის, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი თეატრალური ასპარეზი და მინდა გითხრათ, რომ მისი ხელმძღვანელი ხლა არის გამოცდები და ამიტომ ვერ ჩამოდის მისი ხელმძღვანელი ლუნგლინდიგანი, მაგრამ რექტორმა, რა თქმა უნდა, თავის მისასალმებელი სიტყვით და სურვილი თანამშრომლობის უკვე მოგმართა და ასე რომ ესე ვიწყებთ ირლანდიით, ვამთავრებთ იტალიით. Da, tu შეიძლება ერთ რამეს დავამატებს, ძალიან ახალი ამბავია. Ერთ-ერთი საერთაშორისო ჩვენი ფესტივალის დამაარსებელი ვანესა რედგრეივი გუშინ გახდა დეიმ, რაც ნიშნავს იმას, რომ დამ დეიმ. ქალბატონის არა, როგორც წოდება. სერის წოდება არის, ისე არის ისე და დაემთხვა რაღაცნაირად ჩვენ აი ამ გახსნას, ასე რომ და 25 წლის იმარსებელ ერთ-ერთ იქაურ დამაარსებელს ამ საოცარ სტუდენტებზე აუცილებლად უნდა კითხოთ, როგორ უნდა დაესწრონ აი ამ ყველაფერს, ამ საგანმანათლებლო და ის თქვით სამდღიანი პროგრამა. Სამდღიანი ვორქშოპი. კი. არ იცით რა, არ გვითქვია, იმიტომ რომ არ გახსენებთ ხო ხე? შენ ძალიან დიდი მაგალითი. ძალიან სწორადაც შემოგვიყენო. ერზოპულოსის მეთოდი, აი ეს ძალიან საინტერესოა და გამამახვილებელია. იცით რა არის, აი ხა ჩვენი თეატრალური განათლება, ასე რომ ვთქვათ, ნამდვილად არ ჩამოვარდება მსოფლიო რანგის თეატრალური სწავლებებისგან, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან ახლობელია სტანისლავსკის მეთოდი და ყავდა ამისი ბრწყინვალე წარმომადგენელი, რომელიც, ну, არ ვიცი, მე ფენომენალურად ანახებდა ამას პრაქტიკაში, ბატონი თემურ ჩხეიძე, რომელიც გახლავთ ფესტივალის. ეხავთ ესე თამდევის სული, ეს ყოველთვის ესე იქნება და ბატონი თემურ ჩხეიძის სპექტაკლიც, ბოლო სპექტაკლიც, რა თქმა უნდა, იქნება სტუდენტურ პროგრამაში, სეილემის პროცესი და აი ბრატო, რა შორს რო არ წავიდე, იმდენი მაქვს სათქმელი, რომ უკვე სხვადასხვა ესე გადავიდა. მაგრამ აი თეოდორ ტერზეპოლუსის სამსახიობო სტატობის მეთოდოლოგია, ეს არის ცალკე ინსტიტუტი, ესე რომ ვთქვათ, რომელიც სამწუხაროდ ქართველი ახალგაზრდობისთვის და მარტო ახალგაზრდობის ჩვენთვის უცნობი იყო. ეს არის გადათარგმნილი, შექმნილი შემდგარი სახელმძღვანელო, რომლის პრეზენტაციაც მოხდება 16-ში, 16 ოქტომბერს 4 საათზე. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც თეოდორ ტერზეპოლუსის სამსახიობო მეთოდოლოგიის ქართული თარგმანი სახელმძღვანელოშია მოქცეული და ამისი ეს იქნება წარმოდგენილი 16 ოქტომბერს 16 საათზე მარჯანიშვილის თეატრში იქნება ამ წიგნის პრეზენტაცია, რომლისთვისაც ჩამოვიდა ათენიდან პენელოპა ხაცი დიმიტრიუ, რომელიც გახლავთ ამ წიგნის რედაქტორი და საერთოდ მკვლევარი, მისი, რა ქვია, პატერზე პოლუსის შემოქმედების, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და რომ არ გამოგვჭეს ვორქშოპი, სამდღიანი ვორქშოპი საშუალებით, სავარჯიშო, ხო, სახელოსნო, არ მიყვარს ეს ინგლისური სიტყვები, დიდი მადლობა, სახელოსნო, სამსახიობო სახელოსნო, რომ სადაც უკვე ძალიან დიდი რიგია, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ იმდენი წერილი მოგვივიდა და იმდენი თხოვნა მოგვივიდა რეგისტრაციისთვის, დიდი ინტერესი იქნება. ეს ისეთი სიხარულია, 25 კაცი კონტრაქტით არ უნდა გადავაჭარბოთ, ძალიან კაცრად ხორციელდება ყველაფერი. მე ძალიან დიდი ხანია ასეთ სიმკაცრეში არ მიმუშავი, ასეთ კაცრ განრიგში არ მიმუშავია. არა, ისეთი პროგრამა დატოვა ყველა მხრიდან. მოიწერათ ბატონმა თეოდორმა, რომ ესაო, რა ქვია, ვორქშოპიო დაიწყება, ანუ რა ვიცი, მე მგონი დილის 6-ზე ამისოდ რა თქვენ მოვნებდა და რა ვიცი, აქ ცოტა ეს ფარეში ძრაზე 8-ზე. არა, იმიტომ რომ დილის 5:30-ზე ჩამოფრინდა თვითონ და აეროპორტიდან 9-ზე ვიწყებთ ტექნიკურ რეპეტიციას, ესე 6-ისთვის მივიყვანეთ სასტუმროში და მე ძალიან ძიმე ის მქონდა რა თქმა უნდა. ერთი კონკრეტული ადგილმდებარეობა არ აქვს ხო ფესტივალს, სხვადასხვა თეატრს უფრო ეს უფრო მარჯანიშვილი არის უფრო მოცდა და ბოლოს ზუიად ბოლქვაძის მუსიკალური მონოდრამა მედიას ნებები იქნება კახასთან ახალ თეატრში არის არა დავდივარ მარჯანიშვილი ბერძნული ფოკუსი მთლიანად მოვაქციეთ მარჯანიშვილში და დიდი მადლობა ბატონ ჭოლაწულაძეს და ეკა მაზმიშვილს იმისთვის რომ ძალიან რთულია იცით თეატრმა ასე მთლიანად დაგითმოს გადადოს თავისი რეპერტუარი და დაგითმოს
Ce am făcut? Am făcut. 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 Am făcut